მოგესალმებით, მე ვარ მაგდა ემერლიშვილი და თქვენ მოხდით ჩემ მაგდალინაზე და დღეს გვექნება ჩვეულებრივი დღის ვლოგის მაგივრად გვექნება საუბარი იმაზე თუ რა უცნაური რაღაცა ხდება ამერიკაში, რაც როგორც ქართველ სტუდენტს ძალიან მიკვირდა, როდესაც პირველად აქ ჩამოვეცა ცხოვრებულად და ზოგადად დღემდე ხანდახან ხდება ეს რაღაცები. და disclaimers, რომ ვიღაც გამომიხდება კომენტარებში და აი ამერიკაში ბექი გავიდგი, რა ქვია, მექსიკით ჩაბოთრეული არ გეგონო. რასაც ხდება, რომელ ადგილას გეტყვით, რომ ამერიკა ძალიან დიდია, ყველა შტატი განსხვავდება და საკმაოდ განსხვავებული წესები, ტრადიციები და ცხოვრების სტილი აქვს, მაგრამ რაც შეუმჩნია, რამოდენიმე შტატში ყოფნის შემდეგ და ცხოვრების შემდეგ იმას გიზიარებთ. თუ თქვენ რამე არასწორად გაიგეთ, თქვა ვინც ამერიკაში ცხოვრობთ, მითხარით. იქნებ შევასწავლოთ. პირველი ეს არის ამერიკელების სიყვარული ყინულის მიმართ. ყველაფერს სვავენ ყინულით. აბსოლუტურად. აი რესტორანში რომ მიდიორო ხოლმე, ხო წინასწარ ყოველთვის მიწევს წინასწარ თქმა, რომ წყალი რომ მოაქვთ, რომ მეთქი ყინულის გარეშე თუ შეიძლება. დანარჩენი ყველა ყინული იცვავს და ჩემ ამერიკელ მეგობრებს სულ უყვირთ ხოლმე, რომ როგორ სვავ ყინულის გარეშე და წყალი რომ მოაქვთ, უკვე ისედაც ცივია ის წყალი. არ ვიცი რატომ, მაგრამ ძალიან უყვართ ამათ ცივი რაღაცების შუა ზამთარშიც კი. და კიდე, რახან ყინულს შევახეთ, ეს არის, რომ რესტორანში ყოველთვის მოაქვთ წყალი ხოლმე, უფასოდ, რამდენიც გინდა, ონკანიდან თუნდაც. მაშინ როცა საქართველოში ეგ არ მქონია წყალს, რო ითხოვ, გერიდება კიდევაც ხანდახან არ ვიცი, ონკანის წყალი რომ ითხოვ, წყალი რო არის, წყალს ყიდიან. ბოთლით, 50 ლიტრიან ბოთლში იხდი $3. და აქ წყალი მოაქვთ ხოლმე ეგრევე. მე ჭიქებით გიდგავენ და როგორც კი შეამჩნევს, თქვათ ოფიციანტი რომ წყალი გელევა, იღებენ, ჭიქში გიმეტებენ უბრალოდ წყალს. მაგრამ ყინული მართლა ძალიან საინტერესო ფაქტორი იყო, იმიტომ რომ ბავშვებიდან ყინულს გვარიდებენ მშობლები და ესენი კიდე უბრალოდ ყინულს გასართობად, უბრალოდ გემოსთვის წუწნიან კიდევაც. ან ახრამუნებენ, არ ვიცი. მეორეს ეს არის, რომ რამდენს იღებიან, აბსოლუტურად ყველას უღებიან, ყველას ქუჩაში რომ იცნობდე, არ იცნობდე, ყველა ვარიანტში, რაც საქართველოსთვის ცოტა უცნაური იყო, ანუ იმ ხრივ, რომ ხა ვიღაცა იტყვის, რომ ჩვენც უგაღიმებულები დავდივართ, ანუ ესეთ გაღიმებულები არ დავდივართ. აი, ხო ის არსებობს Eastern European resting face. აი ეგეთი მომენტია, იმიტომ რომ ხანდახან მიგვირდა განსაკუთრებით აი უნივერსიტეტში დილის 8 საათიან ლექციაზე რომ მივიდიოდ, დილის 7 საათზე ამდგარი, გზები რო გადათოვლია, რო ცივა, ნესტია, აი ძილი გაკლია 4 საათი გეძინა სულ და აი და ყავაც რო არ დაგილევდი და შე რომ მიდიხარ და რო ხედავ ისინი მომღიმარე სტუდენტები დადიან და გამარჯობა როგორ ხარ მეთქი. ბრო. საკვებიც განსხვავდება, ძალიან ხშირად ურევენ ტკბილს და მწარეს ერთმანეთს. ამ ტკბილს და მარილიანს ერთმანეთს უხროს სწორად. ხშირად მინახია უცნაური საჭმელი სალათებში ყოველთვის ხილია. ყოველთვის არა, მაგრამ ძალიან ხშირად ჭამენ სალათებს, რომელსაც ხილი აქვს შიგნით. რაც ჩემთვის ცოტა, ანუ ვერ ვჭამ, ხილს ვაცლი ხოლმე და ცალკე ხილს ვჭამ და მე ვჭამ უკვე დანარჩენ სალათს. უყვართ ათასნაირი ტკბილის соусები, ხორცზე მოსხმული, კარტოფილზე მოსხმული შეუძლიათ ჭამონ ტკბილი კარტოფილი ხორცთან ერთად, ან მარშმელო ზეფირი, ასე ვთქვათ. შეუძლიათ კიდე ტკბილი ვთქვათ ნეკერჩხლის სიროპი ჭამონ ბეკონთან ერთად. რაც ჩემთვის ცოტა უცნაური იყო, მაგრამ ნელ-ნელა ვეჩვევთ. ხო, კიდე ყველაზე მეტად კიდე ერთი რაღაცაც გამიკვირდა, ეს იყო საბანკო სისტემა. რაღაცები უცნაური საბანკო სისტემა აქვს ჩემთვის. საქართველოში ხო რომ ყველას უძირთ, ან გვაქვს საქართველოს ბანკი, ან TBC ბანკი, ან Liberty. ბევრი Liberty-ს არ ვცნობ. ხო და რამის გაყოფა რო გჭირდება ფულის, ყველას აბსოლუტურად ყველას აქვს საქართველოს ბანკი ხოლმე ჩვენთან და ერთმანეთს უბრალოდ ეგრევე სწრაფად ვურიცხავთ. მაგრამ აქ საბანკო სისტემა უფრო შენელებულია და უფრო მოძველებული ვარიანტია. ძალიან ბევრ ადგილას შეიძლება რომ ვთქვათ, ტელეფონით მაგალითად ვერ იხდიდე საერთოდ. ან რაღაც ახალი სოფტვერები აქვს შემოღებული იმის რომ ტელეფონით შეესვლა სისტემაში და ისე გადახდა მოახერხო და ვიღაცას ველაპარაკებდი ვინც ბანკში მუშაობს და მაგაზე მეუბნებოდა რომ უბრალოდ რაღაცა ძველი საგადასახადო სისტემა და ამიტომ ამის მთლიანი შეცვლა იქნება მთელი აურზაურია და მგონი მაგ არ ვიცი მაგრამ ძალიან ბევრი სხვადასხვა ის აქვს მაგალითად ყველა ბენმოს იყენებს იმისთვის რომ ფული გადაიღა ერთმანეთს ფული რომ ისენ თქვა რამე ვალი თუ აქვთ კიდე ერთ აპლიკაციას, რომელთან შეიძლება დარეგისტრირება შენი ბარათით და მე სხვასთან გადაგზავნა. ვისაც ასევე ვინმეს აკაუნტი აქვს.
კიდე customer service, ანუ ეს ხალხი, ვინც რა გამყიდველები, მიმტანები და ასე შემდეგ, ეს ხალხი არიან ყოველთვის ენერგიული, ზებედნიერები და ძალიან ზედმეტს ლაპარაკობენ. მაგრამ მე ჩვენთვის ლაპარაკობენ ალბათ. ძალიან ზედმეტ, რომ თქვა თუ მიხვედი რაღაც გადასახდელად ხო, მაღაზიაში, უნდა გადაიხადო პროდუქტი გიტარეს. ყოველთვის იყო, რომ 1-15 წუთიანი საუბარი მაინც მქონია გამყიდველთან და ყოველთვის ზებედნიერები მეკითხებოდნენ, რომ საიდან ხართ? ან რა ქვია, დღეს რა საკეთებთ? როგორც ხედავთ, ამის გაკეთებას აპირებთ. ვისთვის გჭირდებათ ამდენი კეჩუპი? ბავშვებისთვის ფეხბურთის სათამაშო საყურებლად მიდიხარ? ძალიან კაი, ამეც მყავს შვილები. ანუ ჩვეულებრივ შეიძლება მთელი დღის ამბები და ისტორია მოგიყვნენ უბრალოდ გადასახად უბრალოდ მაღაზიაში, როცა ფულს ეხთი გამყიდველმა. ხო და ეგ შევამჩნია, რომ უბრალოდ ანუ გამარჯობეთ და ნახვამით არ მოიშემოიფარგლება, ყოველთვის გვაქვს პატარა რაღაცა ლაპარაკის გაცვლა გამოცვლა ხოლმე ჩვენ დღეზე, რამეზე, კონკრეტულ პროდუქტზე, რასაც კიდე ძალიან უყვართ საკუთარი პერსონალური სივრცის ქონა, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენთან ნორმალური არის ერთმანეთს გადაკოცნა, ერთმანეთთან ახლოს დგომა, ხელის გადახვევა და ასე შემდეგ, ამერიკელებთან არც თუ ისე მარტივია. და ძალიან ბევრმა დაუშვით ქართველმა მოსწავლემ ჩემი აზრით ეგ შეცდომა, რომ თავიდანვე ვერ მივხვდით მაგას. და ყოველთვის გონიათ, რომ ძალიან ცნობილი რაღაც გონიათ. მაგალითად, სლიპოვერზე ვიყავი, როცა ჰაისკულში რო ვიყავი, ჩემი მეგობრებთან ერთად და ბიატაკზე ვიწექით ყველა, ანუ გასაშლელ რაღაცებზე რა და ანუ აი ამ ხელ დისტანცია მქონდა ჩემს და გვერდზე გოგოს შორის, ხო? და ეს ახლოს რატო წავხარ ჩემთანო? ეკი. girl, what? მაგრამ ანუ ეგეთი რაღაც ნორმალურია. ჩემთან ერთმა მეგობარმა თანამშრომელი გადაკოცნა და რა ქვია, პრობლემები შეექმნა მაგის გამო. სხვა შორის მეც მქონდა იგივე შემთხვევა, ეგ ცალკე ამბავია, მაგრამ ხო ძალიან უყვართ საკუთარი პირადი სივრცე და ყველანაირ შეეცადა, რომ არ შეეხო როგორც ფიზიკური, ასევე პირადი საქმის, სხვის საქმეში სხვის ჩაყოფა არის ძალიან ცუდი ტონი. და ჩვენთან ყოველმა მეორე მთვიში ჩვენი საქმე და ვალდებულები არიან რომ იცოდნენ ჩვენი საქმე. აქ ყველას თავის სივრცე აქვს. პიჟამოები ქუჩაში ძალიან ნორმალური რაღაცა, ხშირად მინახე ბიბლიოთეკაში, უნივერსიტეტში, მაღაზიებში. ხალხი პიჟამოებით გამოსული. მინახე ხალხი სახლის ჩუსტებით, პიჟამოს შარვლებით, ან პიჟამოს ტოპით, ან მთლიანად პიჟამოებში გამოწყობილი, ყოველთვის რაღაც სახლის შეიძლება რომ იყოს. რაც ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის, იმიტომ რომ ნაგვის გადასაყრელად არ გავდიოდი, სახლის ფეხლაცმლით. და ტანსაცმლით, სანამ თმას არ დაუკვერცხენ და არ გამოვიცვლი სახლის ტანსაცმელს რაღაცა, ორნაბიჯი არ მედიოდა ესენი, ნახევარქალაქს მოივლიან პიჟამოებით და სახლის ტანსაცმლით, რომელსაც ეგრევე ეტყობა, რომ წესრიგში დეკორაციები, სახლს ძალიან ბევრი, აი ზედეკორაციებს უკეთებს, უბრალოდ აი ლამი მოძრავი, აი იყო რომ სახალწოდ ზოგს მაგალითად მოძრავი რობოტები ეყენა წინ და მთელი სახლი ისე გამოიყურებოდა, გიგონება სანტა-კლაუს მარწყიაზე. აი მთელი უბანი იყო აი სუპჭყიალებში, სულ დიდი იმებში, ანუ რუსთაველის დეკორაცია ხო, აი ორნაბიჯიც ვერ მივა, იმდენი რამე იყო ამ სახლებზე, უბრალოდ ანუ ჩვეულებრივი მაცხოვრებლების მიერ გამოყენებული. განა სახელმწიფოს ქონდა რამე გამოყოფილი, არა, უბრალოდ თვითონ ყიდულობენ კატასტროფული რაოდენობის დეკორაციებს და ზოგადად მარტო მაგ სეზონზე არა, ის სხვადასხვა სეზონი ჯერ, მაგალითად როცა მოდის აღდგომის პერიოდი, მადლიერების დღის პერიოდი მაგალითად, გაზაფხული რომ მოდის, რუმეთან ერთად ვცხოვრობდი, რომელსაც მახსოვს, რომ ანუ ძალიან უჭირდა ეკონომიურად რაღაც პერიოდი გაუჭირდა, იმდენი რომ საჭმელიც კი არ ქონდა, მოუწერა უფასო საჭმელი მოეთხოვა. სახელმწიფოსგან ხო და მაგას ვამბობ, ანუ ფული არ ქონდა, მაგრამ ფული იმისთვის ქონდა, რომ დეკორაციები ეყიდა სახლისთვის მახსოვს გაზაფხული რომ მოვიდა, მთელი მისაღები, სააბაზანო სამზარეულო, სულ რაღაც გაზაფხულის მომსვლელ დეკორაციებში იყო ბალიშების ახალი წყობა, ჩამოსაკიდებლები, სანთლები რაღაც, ანუ გოგომ შევკვდა 3-5 დეკორაციები მარტო ერთი სეზონისთვის, რომ სახლში გქონოდა. როგორ ვერ ვიტანით მაგ გუსქვენაზე არ ხართ, იმიტომ რომ ჩვენ სივრცეს იღებდა ამ დეკორაციებით და მე ჩვენ გვაბრალებდა რომ სივრცე არ მაქვსო, რამის რო დავტოვებდით მისაღებში. ეგ დამახსოვრეთ. ხშირად აი რო გეუბნებიან როგორ ხარ, მაგრამ ანუ რეალურად არ აინტერესებს როგორ ხარ. არც აპირებენ რომ დადგნენ და მოისმენენ როგორ ხარ. როგორ ხარ, არის უბრალოდ მისალმებასავით. ჩვეულებრივ კითხონ, ანუ შეიძლება მეგობარ შეხვდა ქუჩაში, "Hey, how are you?" გითხეს და უბრალოდ გაიაროს.
ანუ არ აინტერესებს რეალურად ხშირ შემთხვევაში შეიძლება არც არ აინტერესებს ზოგმა შეიძლება დარჩეს მართლა აინტერესებს მაგრამ უმეტეს შემთხვევაში არ აინტერესებთ ეს არის ჩვეულებრივი კულტურა და მისალმების ნაწილი ასე ვთქვათ სულ ეს იყო უცნაურებზე რაც ამერიკაში შევამჩნიე დააკომენტარეთ თუ გინდათ მეორე ნაწილი და მითხარით მოგწონთ თუ არა მსგავსი სახის ვიდეოები მადლობთ რომ მიყურებდით და კომენტარეთ და ლაიქით გააზიარეთ ვიდეო იქნებ გავიზარდოთ ცოტა